კლასის წარმომადგენლის არჩევა ყოველთვის საწვალებელია ხოლმე. ვიღაც ყოველთვის უკმაყოფილო რჩება. რამე უნდა მოვიფიქროთ სამართლიანად გადაწყვეტილების მისაღებად. შემიძლია ისე მე ვიყო წარმომადგენელი. ისედაც ხშირად ვეხმარები კლასს საქმეების ორგანიზებაში. ნიკა კი ყოველთვის ლიდერია, მაგრამ იქნებ სხვასაც მიუცეთ შანსი. მაგალითად, თეკლაც ყოველთვის პასუხისმგებლიანად აკეთებს ყველაფერს. მე? არ ვიცი. გონია რომ ნიკას უკვე კარგად აქვს ეს როლი მოგებული. თეკლა, დემოკრატიის არსი სწორედ ისაა, რომ ყველას მიეცეს შანსი. თავარია გადაწყვეტილება იყოს სამართლიანი და თანასწორი. ყველაზე სწორი იქნება თუ ხმის მიცემით შევარჩევთ. ვისაც აქვს სურვილი კენჭისყრაში მონაწილეობის, შეუძლია თქვას, რატომ სურს იყოს კლასის წარმომადგენელი, რა იქნება მისი სტრატეგია და მერე ყველა შეძლებს ხმის მიცემას. ყველაზე სამართლიანი ეს იქნება. კი, კლასში ყველას ექნება აზრის გამოხატვის საშუალება. მე მიყვარს როცა საქმეები წესრიგშია, მაგრამ თუ კლასს ჭირდება ახალი ხმა, მე მზად ვარ დაუთმო ადგილი. ახლა მოვემზადო ხმის მიცემისთვის. ახლა დავთვალოთ ხმები. 9 ხმა ნიკას, 11 თეკლას. თეკლა გილოცავ, კლასის წარმომადგენელი ხარ. მადლობა ყველას. ვეცდები თქვენი იდეები ყოველთვის სამართლიანად და ყველას მოსაზრების გათვალისწინებით მივიტანოთ თვითმმართველობამდე. გილოცავ თეკლა. ჩვენი თანადგომის იმედი აუცილებლად გქონდეს. ესეც დემოკრატია ქმედებაში. როცა გადაწყვეტილება მიიღება თანასწორად, პატივისცემით და კეთილსინდისიერად.